საქართველო ვნახე. წუხელ სიზმარში საქართველო ვნახე. წუხელის რაჭაში ვიყავი თითქოს. ვაიმე, ვისაც კი დაუძახე, ხმა არ ვინ გამცა, ვეღარავინ მიცნო. ხმა მაღლა ვეძახდი ჩემს ჭაბუკეს, არავინ ისმენდა ჩემ გულწრფელ ძახილს. მერცხავს დანგრეოდა ერდოზე ბუდე, ხარივით ბღაოდა ჩემი ხის სახლი. ჭიშკარს ვაწექიდა, ვეღარ გავაღე, უნდობლად მიცქერდა ეზო, ცრემლი მორეოდა სისხლის ფერვარდებს, განაუბრალოდ და განაუმიზეზოდ სიცხისგან. ენა მიშრებოდა, ეზოში მღეროდა წყარო. გოგონა გამოვიდა, ჭიქა მომაწოდა, მირთიო, უცნობო მგზავრო. ჭიქაში ლაჟვარდით შეკვდა ლურჯი, შუფსხნი და ამაყი შოდა. სურათი თუ გაცოცხლდა, ფიქრობდი გულში შოდას სურათი უბში მქონდა. რიონი რა შოდას ღეროდა ისევ დამზე უკოცნი და ფაფას. ჭიშკარ დაგედი ეზოსთან ვიდექ დუმილით გავცქეროდი მთავარს. რა ახლოს იყო ჩემი ნააკონარი, ჩემი სიყვარული და ტკბილი ნანა. რატომ არ იღება ჩემი სახლის კარი, ნუ თუ ვეღარ მიცნე ესგანა. ნუ თუ ისრელმა რა ცერემლი მადინა არკმარა თვალესო გამაკრაბინდი. შენ ხომ ვაშკაცი ხარ, ჩემო საქართველო, სიზმარში წუთით მაინც შემირიგდი. მერე ავტირდი და თავში წავიშინე, სულ ჩამოვიხიე სახე. ასე მე ბევრჯერ დავიძინე და სიზმარში საქართველო ვნახე.